ვაღიარა რომ არასდროს გამხარებია ასე და არასდროს დავალოდები ვარ რუბრიკა ეკოლოგიას ისე როგორც დღეს ველოდები, იმიტომ რომ როგორც გავრცელდა ინფორმაცია პოლიეთილენის პარკები აიკრძალა და მე მაქვს და ეს არ იყო ხუმრობა პირველ აპრილს. კი ბატონო და მაინტერესებს რითი უნდა გავიტანოთ სახლიდან საყოფაცხოვრებო ნარჩენები მაგალითად. დათოსგან განსხვავებით მე ყოველთვის ველოდები ხოლმე შენ რუბრიკას, მაგრამ დღეს განსაკუთრებით. ანუ ესეთი აქტუალური თემაა, ხო, თემის აქტუალურობა იგრძნობოდა სხვათა შორის, როცა მე ამ თემაზე მუშაობა დავიწყე, არც ერთი გადაღება ვამბობდი ისე არ გამრთულებია, როგორც ამ თემის გადაღება, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვათ, გარდა იმისა, რომ ამ კონკრეტულ რეგულაციაზე გავაკეთეთ სიუჟეტი, გავედით ხალხში, მოვიკითხეთ აზრი თვითონ რეალიზატორების, მომხმარებლების და ანუ საკმაოდ ისეთი რთული გახდა, იმიტომ რომ ხალხში არ არის ამ ყველაფერთან მიმართებით კარგი დამოკიდებულება, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. ანუ კარგი გულისხმობ სწორი ეკოლოგიური თვალსაზრისით. პოზიტიური დამოკიდებულება ამ ცვლილებებს არ შეხვდა, ვთქვათ, ხალხის მხრიდან რაღაც მომენტში შეიძლება ეს გასაგები იყოს, იმიტომ რომ ეს ადამიანები ვთქვათ წლების განმავლობაში სწორედ ამით ირჩევდნენ თავს, ამ შემთხვევაში რეალიზატორებს გულისხმობ და უცებ ეუბნებიან, რომ შენ ამას ვეღარ გაყიდი. მე მგონია, რომ ინფორმაციის ნაკლებობა იყო ზოგადად მანამდეც, იმიტომ რომ ისედაც ყველა მეკითხებოდა ჩვეულებრივი ვთქვათ მოქალაქეები, მომხმარებლები, რომ ვერ ხვდებოდნენ რა უნდა ექნათ, მე არ ვიცი ეს თავიდანვე იყო ვთქვათ არასწორად დაგეგმილი ვთქვათ საინფორმაციო კამპანიის ბრალი თუ ვთქვათ არ გაშუქდა სწორად, მაგრამ ფაქტია რომ ჩვენ როცა გავედით ვთქვათ ბაზრობაზე, მე მეკითხებოდნენ აქეთ რომ აღარ გვაქვს უფლება, აბა რა უნდა ვქნათ, როდიდან, ამათ არ ქონდათ ინფორმაცია და არ ქონდათ ინფორმაცია ჩვეულებრივ ადამიანებსაც, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრმა მედია საშუალებამ გააშუქა, ბევრიც დაიწერა ამაზე, თუმცა რაღაცნაირად მგონია, რომ რაც მე შემხვდა ვთქვათ სტატიების სიუჟეტები, რაღაცა ერთ კონკრეტულ კუთხეს ვთქვათ ის, რომ ვთქვათ საწარმოებმა რა უნდა ქნათ, ვთქვათ ის, რომ ხალხი უმუშევარი დარჩა. რაღაცა ერთი კონკრეტული კუთხით იყო ყველაფერი მიმოხილდა ის, რომ ვთქვათ თავიდან ბოლომდე, რატომ, რის გამო, როდის, რატომ ხო, რა ჩაანაცვლებს, სხვაგან როგორ არის, ჩვენთან როგორ იქნება, აი ეს მთლიანი პროცესი ვერ გავიაზრეთ, მგონია, ვერც ჩვენ და ვერც ამ სფეროში დასაქმებულება. ხო, მე ვეცადე, რომ რაღაცნაირად ერთი სიუჟეტით ყველაფერი თავიდან ბოლომდე მომეყოლა თქვენთვის, რომ ყველამ გაიგოს საბოლოო ჯამში რა ხდება. ანუ შეგვიძლია რომ ძალიან ომახიანად წარვადგინოთ, მეგობრებო, თქვენს ყურადღებას ვითხოვთ ახალი დღის ეთერში ყველაფერი პოლიეთილენის პარკებისა და მათი ჩანაცვლების შესახებ. საქართველოში 2014 წლის კვლევით ერთი სული მოსახლე წელიწადში 540 პოლიეთილენის პარკს მოიხმარს, როცა ირლანდიაში ამავე წელს ეს რიცხვი 14, შვედეთში კი 4 იყო. ცელოფნის პარკს ფუნქცია სულ 15 წუთით აქვს. მისი გადაგდების შემდგომი ცხოვრება კი 100 წლეულები გრძელდება ნაგავსაყრელზე. თუმცა ხანდახან იქამდეც კი ვერ აღწევს. პოლიეთილენის პარკებთან ბრძოლა მსოფლიო მასშტაბით უკვე დიდი ხანია დაიწყო. ყველას მიზანი ერთია დედამიწაზე პლასტმასის ნარჩენების შემცირება. თუმცა როგორ მიაღწიონ ამ მიზანს ქვეყნები ამას ინდივიდუალურად განსაზღვრავენ. აკრძალვით ან მასზე გადასახადის დაწესებით. მაგალითად საფრანგეთმა პარკები 2015 წელს სრულად აკრძალა. ირლანდიამ კი მათზე 15 ცენტიანი გადასახადი დააწესა და ასე მიაღწია იმას, რომ ერთ წელიწადში პოლიეთილენის პარკების მომხმარებელთა რიცხვი 90%-მდე შემცირდა. საქართველომ თავისი სტრატეგია უკვე აირჩია და ეს აკრძალვაა, რომელიც პირველი აპრილიდან ამოქმედდა. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში პარკი აღარ იქნება. იქნება, თუმცა არა პლასტმასის, არამედ ბუნებრივი მასალისგან დამზადებული. აკრძალვას ექვემდებარება პარკები, პლასტიკის პარკები, რომლებიც ყოველდღიურ ცხოვრებაში მომხმარებელს მიეწოდება პროდუქციის ყიდვის ადგილზე. ანუ ეს იქნება სუპერმარკეტები, იგივე აფთიაქებში. შეფუთვას არ ეხება, შეფუთვას ხშირად ურევენ ხოლმე და ხშირად მოგმართავენ შეკითხვით, ეხება თუ არა ეს შეფუთვას. იმ შემთხვევაში თუ ასაწონი პროდუქციას, რომელსაც მაღაზიაში გვაწვდიან, გვიწონიან დაუშვათ პარკებში, ამ შემთხვევაში შეეხება, მაგრამ თუ ეს არის ქარხნულად დაფასოებული და წარმოებაში არის გამოყენებული, მათ არ ეხებათ. იგივე ნაგვის პარკები, იგივე სამშენებლო მიზნებისთვის დიდი ტომბრები, ისინი ამ ტექნიკური რეგლამენტის გამარტების ქვეშ არ ექცევიან. შესაბამისად, მათზე არ მოქმედებს აღნიშნული რეგლამენტის მოთხოვნები და ვალდებულებები.
სხვა ყველა შემთხვევაში პარკი უნდა იყოს ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი. ეს ნიშნავს იმას, რომ ის მოხმარების შემდეგ 6 თვიდან 1 წლამდე სრულად დაიშლება და გარემოს არანაირ ზიანს არ მიაყენებს. ეს არის კომპოსტირებადი პარკი, ხელის შეხებითაც ეტყობა ძალიან რბილია მასალა, თვითონ სტრუქტურიდან გამომდინარე, ვინაიდან მზადდება ფქვილისგან, საკვები პროდუქტისგან, ეს არის ხორბლის ფქვილი, ბრინჯის ფქვილი და კარტოფილის ფქვილი, საღებავებიც აუცილებლად კომპოსტირებადი უნდა იყოს, არანაირ ქიმიურ დანამატს არ უნდა შეიცავდეს. გამძლეობას რაც შეეხება, ანუ ჩვეულებრივად უბრალოდ პლასტიკთან შედარებით ხდება გრამაჟის გაზრდა, რომ იგივე კილოგრამებს გაუძლოს და ჩვეულებრივად გამძლეობაზე პრობლემა არ არის. პარკს დატანილი უნდა კონდეს საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული ნიშანდება, შემადგენლობა, მწარმოებელი, იმპორტიორი და შესაბამისი სერტიფიკატის გამცემი ორგანოს ლოგო. ეჭვის გაჩენის შემთხვევაში კი მათი გადამოწმება შესაბამის ლაბორატორიებში მოხდება. რაც შეეხება ღირებულებასა და მისი გამოყენების წესებს, ამაზე ბევრი ვერსია გავრცელდა, თუმცა არც ისე ახლოს რეალობასთან. დაიწერა რომ 6-ჯერ, 10-ჯერ, 100-ჯერ ესეთიც კი გაჟღერდა, არავითარ შემთხვევაში ჩვენი გათვლებით ეს დაახლოებით 2.5-3-ჯერ გაძვირებას გამოიწვევს ჩვეულებრივი პარკი, სადღაც 30 თეთრამდე შეიძლება გაძვირდეს. როგორც ვყიდულობდით პლასტიკის პარკებს და რა მოხმარებისთვისაც ვყიდულობდით, იგივე შეიძლება ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკები ვიყიდოთ. უბრალოდ ეს რადგან დიდხანს არ გაძლებს და წლები ეს ვერ გაძლებს, შესაბამისად, ახლა მაგის მარაგების ყიდვა, მე მგონი მაინც მიწაში წონილი არ იქნება, იმიტომ რომ თავისი პირობები თუ არ დაიცვათ, რამდენიმე თვის მერე ეს დაიწყებს დაშლას. თუმცა ამ ეტაპზე საქართველოში ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკების მხოლოდ ნიმუშებს ვნახავთ. მართალია კანონი ძალაში 1 აპრილს შევიდა, თუმცა მოხდა ისე, რომ კანონი ამოქმედა, მაგრამ ქვეყანა მას მზად ვერ დახვდა. ადგილობრივმა მწარმოებლებმა ამ ეტაპზე მუშაობა შეაჩერეს. იმპორტიორებს პროდუქციის შემოტანა დაუგვიანდათ, რეალიზატორები კი ისევ პოლიეთილენის პარკებს ყიდიან. ამან საზოგადოებაში გაუგებრობა გამოიწვია. ისე ჩვენს გვესმის, რომ ევროპისკენ მივდივართ ჩვენ და ეს ძალიან კარგია. ერთ-ერთი რეგულაცია არის, რომ ჩვენ, ესე იგი, ბუნებას, ფლორა და ფაუნა არ დავაზიანოთ. ეს გვესმის ჩვენ, მაგრამ რა არის ახლა ჩვენი ისა? წინააღმდეგობა რაშია? ჩვენ გვაქვს ნაშთები დარჩენილი. და ამას ჩვენ ერთ თვეში ვერ ამოვყიდეთ. ზოგიერთმა შემოტანებმა ერთი თვის უკან შემოიტანეს კიდევ პარკები. აი ეს როცა შემოატანიეს იმას პარკები, უკვე უნდა გააკიდინონ. გითხრა რომ 1 აპრილიდან აიკრძალა ყველაფერი რეალიზაცია, შემოტანა, გატანა, გაყიდვა, აი მაშინ უკვე ალტერნატივა უნდა ქონოდა ჩვენ. და არ იქნებოდა ასეთი გამწარება. უბრალოდ ხალხი ლაპარაკობს, რაში ჩავდოთ, რით წავიღოთო, აი ბაზარში ვარ და რით წავიღოთო, აი პროდუქტი, რო შევიძეთ. რით უნდა წაიღო? წინდეყვეს კალათი წაიღებ და ის უნდა გადიოდეს იმას დო. ტექნიკური რეგლამენტი სამინისტროში რამდენიმე წლის განმავლობაში მუშავდებოდა და როგორც ამბობენ პირველივე დღიდან მწარმოებლების ჩართულობით. ასე რომ სამინისტროში მიაჩნიათ, რომ ყველა რგოლს საკმარისი დრო და ინფორმაცია ჰქონდა 2019 წლის 1 აპრილისთვის მოსამზადებლად. ტექნიკური რეგლამენტი მიღებული იქნა 14 სექტემბერს 2018 წლიდან, იქვე გაიწერა, რომ 1 აპრილიდან 2019 წლის 1 აპრილიდან სრულად იგრძელებოდა ნებისმიერი სისქის პლასტიკის პარკების იმპორტი, რეალიზაცია, წარმოება, შესაბამისად, თუნდაც რომ თქვან მწარმოებლებმა რომ მანამდე არ იცოდნენ 14 ოქტომბრიდან გასული წელს ყველა მიცოდა რომ 1 აპრილიდან უკვე შეიზღუდებოდა. შესაბამისად მათ ჰქონდათ ამისი საშუალება რომ რამენაირად გადაწყობილიყვნენ ან დაეწყოთ ბიოდეგრადირებადი კომპოსტირებადი პარკებისთვის მზადება. დეზინფორმაციები ვრცელდებოდა, რომ გადაიწევდა ეს კანონ პროექტი, რომ დაიშვებოდა ოქსო ბიოდეგრადირებადი, რაც პლასტიკს შეიცავს ასევე და თავს იკავებდა კომპანიები, ესე ვთქვათ, შეკვეთისგან. ჩვენ ოქტომბერში უკვე მზად ვიყავით, ვაწვდით მაქსიმალურად ინფორმაცია 4 თვის წინ დავიწყეთ ამაზე აქტიურად მუშაობა, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან რთული გახდა დაჯერება, დარწმუნება კომპანიების, რომ აღნიშნული პროექტისთვის მომზადებულიყვნენ. ამ ეტაპზე საქართველოში ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკების ერთი ნაწილი უკვე საზღვარზეა. დანარჩენს იმპორტიორები თვის ბოლომდე ელოდებიან და ამბობენ, რომ პროდუქტზე საქართველოს მოთხოვნას სრულად დააკმაყოფილებენ. რაც შეეხება კონტროლის მექანიზმს, პოლიეთილენის პარკის იმპორტი, წარმოება და რეალიზება რეგულირდება ადმინისტრაციული სამართალდარღვევის კოდექსით. პირველ შემთხვევაზე ჯარიმა 500 ლარი და პროდუქციის კონფისკაცია, მეორედ კი ჯარიმა 1000 ლარამდე იზრდება.
პარკების იმპორტს საბაჟო დეპარტამენტი აკონტროლებს. წარმოებას გარემოს დაცვის სამინისტრო, ხოლო ამ ეტაპზე ყველაზე რთული რეალიზების კონტროლი კანონის მიხედვით ადგილობრივ თვითმმართველობებს ევალებათ. თუმცა თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ მათ კონტროლის ბერკეტი არ აქვთ და ამ ფუნქციის სხვა უწყებაზე გადაცემას ითხოვენ. შესაბამისად, ჯერ უცნობია, ვინ და როდის გააკონტროლებს თბილისში უკვე აკრძალული პოლიეთილენის პარკების რეალიზაციას. ინფორმაცია, რაც თქვათ გვაინტერესებს, ან ვინმე საინტერესებს, ყველაფერი იყოს სიუჟეტში. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ პრობლემა რა არის რეალურად ის, რაც არ უნდა ყოფილიყო პრობლემა, გახდა პრობლემა, იმიტომ რომ კანონი შემოიღეს, რაც ცალსახად მისასალმებელია, თუმცა შემოიღეს, მაგრამ არ დახვდა ქვეყანა ამ კანონს მზად. ანუ დღეს თქვენ რო გახვიდეთ, არც ერთ სუპერმარკეტს, არც ერთ ქსელურ მაღაზიას არ აქვს დღეს ბიოდეგრადირებადი პარკი, იმიტომ რომ ეხლა შემოვიდა ჯერ კიდე საზღვარზე. ალტერნატივა არ შესთავაზეს მაშინ. დიდში სხვათა შორის და კონდათ, იმიტომ რომ ვიკითხე სპეციალურად. კონდათ აწერია ბიოდეგრადირებადი, ეგ კიდე მეორე პრობლემა, აწერია ბიოდეგრადირებადი პარკი, მაგრამ ის არ არის ამ რეგულაციის ქვეშ. ეს არ ვიცი, მაგრამ სპეციალურად ვკითხე მოლარეს, რომ როგორც ვიზოდი აკრძალული იყო დღეიდან და რატო იდო, რატომ იდებდნენ ესეთ პარკში და მითხრეს, რომ არა, ეს არის ბიოდეგრადირებადი. ესე ამბობენ, მაგრამ უნდა მიაქციოთ აუცილებლად ყურადღება იმ ნიშანდებას, რომელიც ჩვენ გვქონდა სიუჟეტში, უნდა ეწეროს მწარმოებელი, იმპორტიორი, შესაბამისი ლოგო უნდა ქონდეს დამოწმებული ლაბორატორიის, უნდა ეწეროს, რომ არის ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი და ასე შემდეგ. ან ვიძახიან რაღაც პარკებს აწერია ბიოდეგრადირებადი, მაგრამ ის არის ოქსობიოდეგრადირებადი, რაც ასევე იკრძალება ამ რეგულაციით, იმიტომ რომ ის მაინც შეიცავს პლასტმასს. მოდი, შენ როგორც ამ თემის მკვლევარს კითხავ ესეთ რაღაცას. შენ ამბობ და მეც გეთანხმები, რომ ეს ახალი ინიციატივა და კანონი არის ძალიან სწორი. უბრალოდ პრობლემას ხედავ იმაში, რომ არ ჩატარდა სათანადო კამპანია იმის შესახებ, რომ ადამიანებს გაიგოთ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი. ნახეთ თქვენ კიდეც, რომ საწარმოები მზად არ დახვდნენ, კი ამბობენ, რომ საწარმოებს ჰქონდათ დრო, მაგრამ საწარმოები ამბობენ, რომ ჩვენ არ გვეყო ეს დრო, ჩვენ გვეგონა, რომ გადაიდებოდა. რახან საწარმოებს ეგონა, რომ ხო, მაგრამ რახან საწარმოებს ეგონა, რომ გადაიდებოდა, მერე გავრცელდა ეს ხმები, რომ გადაიდებოდა, მერე ყველას ეგონა, რომ გადაიდებოდა, აღარავინ აღარ მოემზადა და ამ შემთხვევაში მგონია, რომ სწორედ სამინისტროს ან შესაბამისი ორგანოს ფუნქცია იყო, რომ ეს დეზინფორმაცია, როგორც თვითონ ამბობენ, რაღაცნაირად ჩაეხშოთ და მათ მიეწოდებინათ სწორი ინფორმაცია იმპორტიორისთვისაც, რეალიზატორისთვისაც, კომპანიებისთვისაც, სხვათა შორის. მეორე პრობლემა არის კონტროლი, რომელიც ასევე იყო სიუჟეტით თბილისის მერიას ეკისრება. თბილისში ამის კონტროლი. მერია ამბობს, რომ მე თავიდანვე ვითხოვე ამ ფუნქციის აცილება, თუმცა მაინც ასე გაიწერა კანონმდებლობაში და ის ვერ აკონტროლებს. ანუ კანონი გვაქვს, თბილისში კონტროლი ვერ ხორციელდება ამ კანონზე. ეს მარტო პარკებს არ ეხება სინამდვილეში, იმიტომ რომ არსებობს რაღაც ბევრი სხვადასხვა მიმართულება, რომელსაც აღსრულებაში ქუთაისში დავრეკე, იქ ვიკითხე, მაგრამ მათ მითხრეს, რომ ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული, ჩვენ ვაპირებთ ამის კონტროლს, ჩვენ მუდმივად ორი კვირის წინას ვიყავით რეალიზატორებთან ავუხსნით და მგონია, რომ თბილისშიც ეს იყო საჭირო, რომ აი კონკრეტულ ადამიანებთან მისულიყვნენ და მათ ცოდნოდათ, რომ მე არ მომხდარიყო აი ესეთი გაუგებრობა და მე ესეთი აგრესია. იმიტომ რომ ამ ხალხს რომ გავამახვილოთ ყურადღება ნინო, ხო, იმიტომ რომ ჯარიმები ალბათ არის ის მიზეზი, რის გამოც უფრო ყურადღებიანები გავხდები. ხო, რა თქმა უნდა, ჯარიმები ჩვენ არ გვეკისრება, რა თქმა უნდა, მომხმარებელს ჯარიმა ეკისრება იმპორტიორს, მწარმოებელს და რეალიზატორს, თუმცა რახან ჯერჯერობით არ არის, რა თქმა უნდა, კონტროლის მექანიზმი ამოქმედებული. მანამდე არ ვიცი რა ხდება, თუმცა ამ ადამიანებისთვის რა თქმა უნდა მძიმეა, იმიტომ რომ ეს მინდა კიდევ ვთქვა, რომ ეს ადამიანები შედეგსაც მაინც და მაინც კარგად ალბათ ვერ აცნობიერებენ, იმიტომ რომ მათთვის ამ პარკებით მიღებული სარგებელი უფრო მეტია, ვიდრე ის ზიანი, რომელსაც ეს პარკები ვთქვა დედამიწას აყენებს. დღეს ვერ გრძნობენ. დღეს ვერ გრძნობენ, ხო და ესეც თავიდანვე ალბათ სწორად უნდა ყოფილიყო მიწოდებული და რაღაცნაირად უმტკივნეულოდ უნდა მოხდეს ამ ადამიანების გადაყვანა აი ამ ბიოლოგიურად სუფთა პარკებზე, ისე რომ მათ სოციალურ მდგომარეობას ეს არ დაეწყოს და თან რაღაცნაირად ჩვენს გარემოს დაეწყოს პირიქით. ნუ მე მგონი არც ახლა აგვიან, თუ კი ადამიანებს ზუსტად გააგებინებენ, რატო ხდება ეს ყველაფერი, დეტალურად დაუხსნიან, მით უმეტეს ჩვენ როგორც გავიგეთ, უპარკოთ არ დავრჩებით, არსებობს ალტერნატივა, რა თქმა უნდა ამაში ოდნავ ძვირის გადახდა. ხო, ეს არის სამჯერ ძვირი და არა რომ შევხედოთ გლობალურად შევხედოთ ეს ჩვენს პლანეტას ძალიან წაადგება. ეს თემა უნდა გავაგრძელოთ ახლა ანუ თაკალანძესთან. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ გადამუშავება აუცილებელია ნებისმიერი მასალის, მათ შორის ქაღალდის და სწორედ აი ამ ქაღალდის გადამუშავების ერთ-ერთ საწარმოში იმყოფება ანუ თაკალანძე, რომელიც პირდაპირ ჩართვაზეა ახლა. ანუ დილამშვიდობის.
დილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სოციალურ საწარმოზე სახელწოდებით მწვანე საჩუქარი, თუმცა ვიდრე მის საქმიანობას გაგაცნობთ, მანამდე ორი სიტყვით მინდა გითხრათ, თუ რა გახდა მისი ჩამოყალიბების წინაპირობა. მოგეხსენებათ, რომ ნარჩენების უზარმაზარი მასა ნაგავ საყრელზე ყოველდღიურად ხდება, რაც თავის მხრივ ნეგატიურ გავლენას ახდენს გარემოსა და ჩვენს ჯანმრთელობაზე. სწორედ ამიტომ ადამიანებმა, რომლებსაც მე დღეს გაგაცნობთ, გადაწყვიტეს დაეწყოთ მუშაობა ნარჩენების მართვაზე. შემდეგ იდეა ნელ-ნელა დახვეწეს, განავითარეს და საბოლოო ჯამში სოციალური საწარმოს სახე მისცეს, რომელიც დღეს უკვე 100-ზე მეტი ორგანიზაციისგან აგროვებს მაკულატურას და შედეგად მიღებული მეორადი ქაღალდით სხვადასხვა პროდუქტს ამზადებს. მოკლედ, თემის შესახებ უფრო ვრცლად და დეტალურად ახალი დღის პირდაპირ ეთერში ჩემი სტუმრები ისაუბრებენ და მებათ რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ. სოციალური საწარმოს დამფუძნებლები კოკა დარჩია და მარი ბენდელიანი არიან დილიდან ჩემთან ერთად. დილამშვიდობის მეგობრებო, მობრძანდი კოკა აქეთ ცოტა ახლოს ვისაუბროთ ძალიან საინტერესო თემაზე ჩემთვის და დარწმუნებული ვარ ჩვენი ტელემაყურებლებისთვისაც. უპირველესად ლოგიკური იქნება ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რა გახდა თქვენთვის მთავარი მიზეზი, მოტივი და საბოლოო ჯამში მიზანი, რის გამოც მწვანე საჩუქრის შექმნა გადაწყვეტეთ. რომელი დაიწყებთ? დილამშვიდობის, მე მოგიყვებით თუ რატომ და როგორ მივედით აქამდე, როგორც ახლა ფუნქციონირებთ. პირველ რიგში, როგორც თქვენ ახსენეთ, ეს მთავარი იყო, რომ ჩვენ გვინდოდა რომ გვეზრუნო გარემოზე და რაც შეიძლება ნაკლები ნარჩენები მოხვედრილიყო ნაგავ საყრელზე. რეალურად ეს ნარჩენები, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად წარმოქმნით და არც ისე ცოტას, არის ღირებული რესურსი და მათი გადაყრა არის დანაშაული ჩემი აზრით და ჩვენი მეგობრების აზრით. ეს ჩვენ თავიდან დავიწყეთ როგორც საქველმოქმედო ინიციატივა იყო, ჩვენი რესურსებით, ჩვენს მეგობრებს ვაწუხებდით ჩვენი, ასე ვთქვათ, მანქანით. ყოველგვარი გამოცდილებისა და ფინანსური რესურსის გარეშე. და მხოლოდ ენთუზიაზმი იყო ჩადებული ჩვენი მხრიდან და ასე მოხდა, რომ ამ ჩვენ საქველმოქმედო ინიციატივას ძალიან ბევრი მხარდამჭერი გამოუჩნდა და მათი, ასე ვთქვათ, უკავშირი იყო ჩვენთვის ინსპირაცია იმისთვის, რომ ამისთვის მიგვეცა უფრო ორგანიზებული სახე და შევქმნით ორგანიზაცია, ეს არის მეო იურიდიული პირი, რომელსაც წმინდად ესეთი მწვანე იდეები აქვს და მიზნები აქვს და დავაფუძნეთ დამატებით სოციალური საწარმო, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ აგროვებს მაკულატურას, ჩვენი მწვანე ყუთების დახმარებით და შემდეგ ეს გადამუშავებული ქაღალდით ვაწარმოებთ სხვადასხვა პროდუქტს, რომელიც მეტნაკლებად წარმოდგენილია აქ დღეს ჩვენს წინაშე. დავიწყეთ 20 ორგანიზაციით, ახლა გვყავს 110 მხარდამჭერი ორგანიზაცია და დაახლოებით კიდევ 30 ელოდება ჩვენს ყუთს, როდის შევიძენთ და მივიტანთ და ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია ამ, ასე ვთქვათ, დროის გადმოსახედიდან თუ შევხედავთ. კოკა, თქვენ რომ განავრცოთ თემა ახლა, თუ შეიძლება, რა გზა განვლო თავდაპირველმა იდეამ, სანამ მწვანე საჩუქარი ამჟამინდელ სახეს მიიღებდა, იმიტომ რომ სალაპარაკო გარდა იმისა, რაც მარიმ უკვე ახსენა, ვიცი რომ კიდევ ბევრია. კი ბატონო, თავდაპირველად დავიწყეთ 4 მეგობარმა, ვაგროვებდით მაკულატურას უკვე ჩვენი ძალებით, ჩვენი მეგობრები გვაწვდიდნენ მაკულატურას, შემდეგ ამ მაკულატურას ვცვლიდით წიგნებში და ურიგებდით იმ სოფლის ბიბლიოთეკებს, რომლებსაც არ ჰქონდათ მდიდარი ბიბლიოთეკა და ვცვლიდით წიგნებში. ამის შემდეგ უკვე ჩვენ, როგორც მარიმ ახსენა, დავფუძნით სოციალურ საწარმოდ და მინდა გითხრათ თუ როგორ მუშაობს ჩვენი საწარმო, როგორია ჩვენი მუშაობის პრინციპი. ჩვენ ვდგავთ ესეთ მწვანე ყუთებს სხვადასხვა ორგანიზაციებსა და კომპანიებში. მათი თანამშრომლები ათავსებენ შიგნით მაკულატურას, ეს იქნება მუყაო, ჟურნალები თუ ჩვეულებრივი ქაღალდი. შემდეგ მივდივართ ჩვენი სატვირთო მანქანით, მოგვაქვს უკვე ჩვენთან საწარმოში. ვახარისხებთ პირველ რიგში, შემდეგ ვამუშავებთ და უკვე გადამუშავებული ქაღალდისგან ვქნით აი ესეთი სახის პროდუქციას, როგორ შეიძლება იყოს კონვერტი, ბლოკნოტი, კალენდარი, შესაფუთი ქაღალდი და უკვე ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენს მოხმარებლებს ქაღალდის ჩანთები. საინტერესოა. მოგეხსენებათ, რომ უკვე 1 აპრილიდან პოლიეთილენის გამოყენება იკრძალება და პარკების და შეუძლიათ უკვე ჩვენს მოხმარებლებმა რომ ჩაანაცვლონ ჩვენი ქაღალდის ჩანთებით პოლიეთილენის პარკები. ეს იგი ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რომელიც შესაძლოა ახლა გვისმენს და დაინტერესდა ამ საკითხით, მათ შორის ორგანიზაციებსაც ბუნებრივია შეუძლიათ დაგიკავშირდნენ და მიიღონ ამ ძალიან კარგ საქმეში მონაწილეობა. მართალია 2 წელია, რაც ეს საწარმო არსებობს და ამიტომ ალბათ რთულია ვისაუბროთ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე, მაგრამ გარკვეული სურათი მაინც არსებობს, ასე მგონია. როგორ ფიქრობთ თქვენ, იქიდან გამომდინარე, რომ მეტად ხართ ჩახედული ამ საქმეში და უშუალოდ მონაწილეობთ ამ პროცესში, რამდენად შეიცვალა, მოდი ასე ვთქვათ, ნარჩენების გადამყრელების ფსიქოლოგია ამ 2 წლის განმავლობაში? დიახ, როგორც ვახსენე, ანუ 20-დან 100-ზე ავედით და დაკავშირება ერთის მხრივ ჩვენ ვართ უკვე მეტად ესეც არის, მაგრამ ფაქტია, რომ პოპულარულია ნარჩენების დახარისხება და ძალიან ბევრი გვირეკავს, რომ მხოლოდ ქაღალდის შეგროვება არ გვინდა, ჩვენ გვაქვს მზაობა, მაგალითად შევაგროვოთ სხვა ნარჩენებიც, პოლიეთილენი იგივე, ქილები, ალუმინის და ასე შემდეგ.
ანუ ეს მოთხოვნილება ნელ-ნელა იზრდება, ყავს ანუ ჩვენი საქმიანობის მსგავსი ასე ვთქვათ ორგანიზაციები, რომლებიც ასევე იგივე საფიქსირებენ, რომ საზოგადოებისგან უფრო მეტი დაინტერესება. სამწუხაროა, რომ საზოგადოება ჯერ კიდევ არ არის კარგად ინფორმირებული, რომ იმიტომ რომ ეს ნარჩენების მართვის რეფორმა ძალიან მალე მოგვადგება კარს და ამოქმედდება, ძალაში შევა და კარგი იქნება თუ უფრო მეტი ინფორმაცია ექნება საზოგადოებას, დარწმუნებული ვარ, ყველა ოდნავ თუ დავფიქრდებით, ანუ რას როგორც თქვი დანაშაული ვახსენე, რას ვაშავებთ იმით, რომ არ ვახარისხებთ, ვაშავებთ რა თქმა უნდა, ბჭყალებს ვაშავებთ იმით, რომ არ ვახარისხებთ ნარჩენებს, ყველა არ დაიზარებს და იმ ზედმეტ 5 წუთს თუ 10 წუთს დღეში დახარჯავს იმაში, რომ დაახარისხოს ყველა. უბრალოდ საჭიროა რომ გქონდეს საკმარისი ინფორმაცია ამ საკითხის შესახებ. ჩვენ ამ მიმართულებითაც აქტიურად ვფიქრობთ, მოვიაზრებთ ჩვენს ასე ვთქვათ ფაქტორს, რომ გარდა იმისა, რომ ინფორმაციო კამპანიებს დიახ. ძალიან დიდი მადლობა, სალაპარაკო კიდევ ბევრია, იმიტომ რომ თემის სპეციფიკიდან გამომდინარე, თუმცა ეთერში ვარ და საეთერო დრო ამის საშუალებას აღარ გვაძლევს, ამიტომ უნდა დაგემშვიდობო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ თანდათან სულ უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდება გარემოს დაცვით და მსგავსი ინიციატივები, თუნდაც საწარმოები ამას, რა თქმა უნდა, ხელს შეუწყოს. მაყურებელს, ვინც ახლა შემოგვიერთდა, სიამოვნებით შევახსენებ, რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენ სტუმრებთან ერთად მე საუბრობდი სოციალურ საწარმოზე სახელწოდებით მწვანე საჩუქარი, რომელიც როგორც უკვე მოისმინეთ, დღეს უკვე 100-ზე მეტი ორგანიზაციის განაგროვებს მაკულატურას და შედეგად მიღებული მეორადი ქაღალდით სხვადასხვა პროდუქტს ამზადებს, რომლებიც თქვენ უკვე კადრში ნახეთ. დროებით, გემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ და სასიამოვნო დღეს.